მოგესალმებით, დღეს ორშაბათია, 1 თებერვალი. ეთერშია ევროპული სკოლის სიახლეები, გადაცემას წაუძღვები მე, მეხუთე კლასის მოსწავლე ელისაბედ ოშხნელი. 14 იანვარს განახდა მეორე სასწავლო სემესტრი ევროპულ სკოლაში. ბოლო 2 კვირის განმავლობაში ჩვენ სკოლაში მრავალი საინტერესო ღონისძიება გაიმართა. დავიწყოთ გასული ორშაბათით. ამ დღეს პედაგოგის ნატა ვაწაძის ინიციატივით სკოლის მეორე კორპუსის ჰოლში მოეწყო მოსწავლეთა ნახატების გამოფენა, სახელწოდებით ცნობილი მხატვრების ნამუშევრების ასლები. გთავაზობთ ჩვენს ჩანახატს. მე ვარ ანასტასია გობიანიძე, მეხუთე კლასელი. ჩემი ნამუშევარი არის სკამი, ძალიან ცნობილი მხატვარის, ვან გოგის და ამ ნახატის შესრულების დროს ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. მართალია ნაწილობრივ რთული იყო, მაგრამ შევძელდა შევასრულე ეს ნამუშევარი და ჩემი აზრით ძალიან ლამაზია. ამავე დღეს, ორშაბათს 25 იანვარს სკოლის ბიბლიოთეკაში მოეწყო მოსწავლეთა მიერ დამზადებული ხელნაკეთი წიგნების გამოფენა. პროექტის ხელმძღვანელი პედაგოგი ნატა ვაწაძე. ჩვენი სიუჟეტი. იანვარს ჩვენი სკოლის ამერიკული ჰაი სკულის მოსწავლე გიორგი ვეკუა შეხვდა და საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა ახალგაზრდა პოპულარულ ჯაზ მუსიკოსთან, ბექა გოჩიაშვილთან. გთავაზობთ ამ ჩანაწერს. ბექა გოჩიაშვილი წარმატებული ქართველი პიანისტი და ჯაზმენია. ის ამჟამად ამერიკაში მოღვაწეობს. ბექა საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს ახალგაზრდა და ასაკიან მუსიკის მოყვარულთა წრეში. იგი 11 წლის იყო, როდესაც მისი დაკრული მოისმინა კონდოლიზა რაისმა და მისი აღფრთოვანების შედეგად ჯულიარდის სამუსიკო სასწავლებელში გააგზავნეს. მიუხედავად მისი ასაკისა, მან მაინც მოახერხა, რომ თავი გაეტანა და ამერიკაში სარალ დაემკვიდრებინა. ახლა მისი ასაკის მიუხედავად ის უკვე აღიარებულია როგორც ერთ-ერთი წამყვანი ჯაზმენი მსოფლიოში. ამ დროისთვის იგი საქართველოშია. მისი აქ ჩამოსვლის მიზანი საქველმოქმედო კონცერტი იყო, რომელიც კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიმართა, სადაც არაერთმა ცნობილმა პიანისტმა დაუკრა. მე დრო ვიხელთე და გადავწყვიტე, რომ შეხვედრილიყავი ბიბლიოში და ჩამეწერა ინტერვიუ და გამეზიარებინა მისი გამოცდილება. მოგესალმებით. მე ვარ გიორგი ვეკუა, ვსწავლობ ამერიკულ სკოლაში. ამჟამად მუშაობ თემაზე მიგრაცია და ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნება, რომ თქვენი გამოცდილება გავიხსენო. დიდი მადლობა ჩემთვისაც. პირველი კითხვა იქნება, ვინ არის თქვენთვის მისაბაძე ადამიანი? მისაბაძე ადამიანი ბევრია ჩემთვის ჩემს ცხოვრებაში. ყველა ის ადამიანი, ვისაც რამე გაუკეთებია პირველ რიგში თავის ქვეყნისთვის და ვისაც მოუხდენია
თავისი ნიჭის რეალიზაცია. თქვენ თვითონ თუ გიმღერიათ ჩვენი ხალხური მუსიკა სხვა უცხოელებისთვის, რომ თავი მოგეწონებინათ. კი. ვიყავი 8 წლის. პირველად რო წავედი საზღვარგარეთ, მახსოვს გერმანიაში. მაშინ ჯერ კლასიკას უკრავდი. ჯერ ჯაზზე ესე სერიოზულად არ მქონდა. მაშინაც უკრავდი ჯაზს, მაგრამ მაინც კლასიკის განხრით ვიყავი წასული და რაღაც კონცერტის მერე ეს მსმენელი რაღაც ის იყო, რაღაც after party-ზე შევიკრიბეთ და ვიმღერე ხალხური სიმღერები, მახსოვს. ყველაზე კარგი ის იყო, რომ სანამ მე ვიმღერებდი, იმ უცხოელებმა მიმღერეს ქართული ხალხური სიმღერები მე. და მაგან მაიძულა, რომ მეც რამე უნდა მემღერა. იყენებთ რა ქართულ ხალხურ მუსიკას თემებად? ვერ ჯერჯერობით. მინდა ცადო, მაგრამ ჯერჯერობით ჩემთვის არის ხელშეუხებელი. ყველაზე დიდი განძია და დიდი ის არის ერთ-ერთი გასაღები იმის, რომ რაღაც დიდი იპოვო მუსიკაში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ვიპოვი რამენაირად, მაგრამ ჯერჯერობით ხელს ვერ ვახდ. 11 წლის იყავით, როდესაც ჯაზმენად გაღიარეთ, ასე ვთქვათ და თქვენ როგორ თვლით, სჭირდება ჯაზმენის სტატუსს ასაკი? ჯაზმენ სტატუსი არ ჭირდება პირველ რიგში. მით უმეტეს ასაკი. ჯაზმენი არის როგორც როგორ გითხრა ეროვნება. ეროვნება არ არის ასაკი, ეროვნება არის ის ფესვი, ის სისხლი, საიდანაც ხარ. როგორც ჩვენ ვართ ახლა ქართველები, ეგრე არიან ჯაზმენებიც ჯაზმენები, იმიტომ რომ ის სხვა რამე ის რაღაც ძალა, საიდანაც მოდის მუსიკოსი და რასაც არასდროს არ კარგავს. რა სწავლობდით ყველაზე კარგად ბავშვობაში და ან რომელი საგანი გიყვარდათ? მიყვარდა მათემატიკა. როცა ამას ვამბობ, ყველას ეცინება და არავის არ ახსოვს, მაგრამ მე მახსოვს, პირველ კლასში სანამ ადვილი იყო მიყვარდა. რო გართულდა უკვე მე აღარ მიყვარდა. გახსენებდა თუ არა ვინმე რომ მუსიკის მეცადინეობის დრო იყო? კი, დედა ჩემი და მამა ჩემი. დღემდე მახსენებენ. იმიტომ რომ ვიყავი საშინლად ზარმაცი რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, მაგრამ მაგასაც თავისი რაღაც ხიბლი ქონდა მე იმ მეცადინეობის შედეგს რომ ნახულობდი სხვანაირი სიამონება ყველაფერი შეეგრეა. აი, როგორი ადამიანი უნდა იყოს კარგი მუსიკოსი? კარგი მუსიკოსი უნდა იყოს ადამიანი პირველ რიგში. როგორ ცუდი ადამიანი ჩემთვის არ არსებობს. ჩემთვის არსებობს ადამიანი. ის თუ ცუდია, ის აღარ არის ადამიანი, ემსგავსება. მიუხედავად იმისა, რომ ცხოველები ძალიან მიყვარს, ცხოველს ესე შედარებას მოვიყვან, იმიტომ რომ ცხოველს მორალი არ გააჩნია. ცუდი იმით ხდები, როცა მორალს და პრინციპებს კარგავს და თავმოყარებას. ძნელია ემიგრაციაში ცხოვრება და თქვენზე თუ რომი გავლენა იქნება ემიგრაციაში? შეიძლება რა, მე პირადად არ ვთვლი იმიგრანტად თავს, საერთოდ. მე ვთვლი ყველა ის გარემო, სადაც მუსიკა არსებობს, ისეთი იმ დოზით. მე რაც მიყვარს დაბადებიდან და სადაც ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს, ჩემთვის ის სამშობლოა. თუნდაც აი ეს ხმაც. მაგრამ ხო, არ ვიცი, მე იმიგრანტად არ ვთვლი თავს ამერიკაში, საერთოდ. და ყველას ურჩევ, ვინც აპირებს იქ წასვლას, არანაირად ცხვირი არ ჩამოუშვას არავინ და არ ჩათვალოს იმიგრანტად. არცად არ დაკარგავ, თუ არ გინდა ძალით ეს ქართველობას თუ როგორც ეძახიან. ვერავინ ვერ წაგართმევს მაგას. შენ თუ კარგად დაიცვა მაგას, არავინ არ არის მაგის წართმევი, იმიტომ რომ ყველა ამაყობს თავისი ქვეყნით. არავის არ უნდა შენ რაღაც წაგართვას, რაც უკვე შენია და რაც გააქვს. შენ თუ ეს არ გინდა ძალით რომ გასცე, რომ აღარ გინდოდეს და აღარ იყო ეს ვინც ხარ. მაშინ ჩათვლი ემიგრანტად თავს. ყველა ემიგრანტს ვთვლის, რომ ემიგრანტია ყველა ძალიან დიდ პატივს ემ. რამოდენიმე ჩემი მეგობარიც არის, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა ჩათვალო
თავი, მაგათ, იმიტომ რომ იქ სადაც კარგად გრძნობ თავს და სადაც ხარ, ის არის შენი სამშობლო მეორე. ეგრეა. მარტო ის არ არის, სადაც დაიბადე, გაიზარდე და კაი რაღაცები გაგიკეთეს, იქაც გიკეთებენ. მე რატო ვარ იქ ამერიკაში, იმიტომ რომ ჩემ თავარ სამშობლოს, სადაც დავიბადე და საიდანაც ვარ, იმას უფრო მეტად დავეხმარო. უფრო სახელი გავიტანო. არა მარტო მე სხვა მუსიკოსების და სხვა საქმის პროფესიონალებიც ეგრე არის. თავის აძებნელად წავედი და დღემდე ვეძებ ჩემს თავს. მე არ ვეძებ ჩემს საქმეს, ვეძებ ჩემს თავს. საქმე სხვა რამეა, მაგრამ საქმეში შენი თავის პოვნა სხვა რამეა. ყველას უნდა გქონდეს თავისი ხელწერა. როგორც არიან მწერლები, ყველას თავისი ხელწერა აქვს, ყველა თავისი როგორც არის წერალი და მკითხველი წიგნის. წიგსო კითხულობს, ახლა ჩვენ ყველა რომ ვკითხულობთ, შეიძლება 100-დან 100 დაემთხოს. რომ ჩვენ წაკითხული გვაქვს ის 100 წიგნი, რაზეც ვლაპარაკობთ. მაგრამ მე და თქვენ სხვანაირად აღვიქვებთ ამას. ინდივიდუალური ადამიანი ყველა ინდივიდუალი აღიქვავს თითო სიტყვას, თითო ფრაზას სხვანაირად. და მე იმას გააჩნია რამდენჯერ წაიკითხავ და რამდენჯერ დაუკრავ მუსიკაში. ამიტომ მე ჯერ ვთვლი რომ ჩემი თავი არ მიპონია მუსიკაში, რომ ჩემი ხელწერა არ მაქვს ჯერ, ვარ კიდე გავლენის ქვეშ და ვცდილობ ყველანაირად რომ ვიპოვოს. არ ხდება ძალით, არ ხდება ესე როგორ ვიტყვით, მექანიკურად მაგას ვერ გააკეთებ, რომ აი ეს მე როგორ უნდა დაუკრა, რა უნდა გავაკეთო. ეგ არის შეუძლებელი. მაგრამ შესაძლებელია შენი თავის პოვნა თუ ბევრ ინფორმაციას მიცემ შენს თავს. რანივთი წაიღეთ საქართველოდან რომ წახვედით და მას თუ ვინახავთ დღესაც? ჩემი მეგობრის ნაჩუქარი დანა და რამოდენიმე ჯაზის დისკი. რა შეცვალეთ თქვენ ამერიკელი მეგობრების ცხოვრებაში და რა შეცვალეს მათ თქვენ? ჩემ ცხოვრებაში შეცვალეს რა ვიცი, როგორ გითხრათ, აბა ის რომ დავrწმუნდი, რომ შემიძლია ძალიან ახლო მეგობრები მყავდეს ამერიკაშიც. იმიტომ რომ ალბათ ეგ ხო, იმიტომ რომ იმაში დავrწმუნდი, რომ მარტო ქართველს არ შეუძლია მეგობრობა და ერთგულება. იმათაც შეუძლია ძალიან კარგად. საბოლოოდ თქვენი გამოცდილების ფონზე რა გასწავლთ ამერიკაში ცხოვრება? ამერიკაში ცხოვრება მასალა ის, რომ ოცნებები ხდება. ამერიკაში ცხოვრება მასალა ის, რომ შრომის გარეშე ხარ უბრალოდ ერთ შანსს მოცემული ადამიანი, ვისაც ძალიან დიდი შანსი არის, შანსი როგორც მოგეცა ეგრე ხელიდან გაუშვა. და ყველანაირი პირობა რო გაქვს იმის, რომ შენი საქმე აკეთო სამართლიანად, კარგად და ყველაფერს რასაც იღებ იქ, არაფერი არ გაქვს დაუმსახურებლად, ყველაფერი გაქვს დამსახურებული. ამიტომ ძალიან დიდი კულტურის მქონე ქვეყანა, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. ყველაფერს რო დავანებოთ, ჯაზს და მუსიკას და სხვა რაღაცებს. ყველას ურჩევ, ვისაც შანსი აქვს. ისევ თავიანთი ქვეყნებისთვის, ისევ თავიანთი სამშობლოსთვის და ოჯახებისთვის და მეგობრებისთვის, რომ აუცილებლად უნდა ცადონ, როცა შანსი მიეცემათ, იმიტომ რომ ამერიკა იძლევა იმის პირობას, რომ ის გააკეთო, რაც გინდა. გაქვთ თუ არა სურვილი, რომ ფილმი გააფორმოთ რუსი გავლენით? ძალიან დიდი სურვილი მაქვს. ჯერ მაგის შანსი არ მქონია, მაგრამ კი, მინდა ძალიან, იმიტომ რომ ბევრ ფილმის კომპოზიტორს ძალიან დიდ პატივს ვცემ. საბოლოოდ რა ნოტებით დაახასიათებდით თქვენ თავს? ჩემ თავს? არ ვიცი.
1 ოქტავით ალბათ, სადაც ყველა ნოტი ეტევა. რაგიც მადლობა ინე. მადლობთ. ორშაბათს ევროპულ სკოლაში დაიწყო და კვირის ბოლომდე გაგრძელდა ისტორიის, გეოგრაფიისა და ხელოვნების კათედრის კვირაული. გთავაზობთ ამ კვირაულის ამსახველ მასალას. ვიცით ალბათ, გავიგეთ, რომ დეკემბერში ევროკავშირმა დადო საბოლოო დადებითი დასკვნა იმის შესახებ, რომ საქართველოსთან უნდა გაიხსნას, დაიწყოს ვიზა ლიბერალიზაცია. მოსახლეობის გარკვეული ნაწილი მაინც ახერხებდა იმას, რომ ზოგი სახლს ყიდდა, ვალებს იღებდნენ და რაღაცნაირად მაინც ახერხებდნენ, რომ მოხვედრილიყვნენ ევროპის ქვეყნებში. ჩვენც გვაქვს იმედი, რომ სადღაც გაზაფხულზე, ზაფხულისთვის უკვე ჩვენ შევძლებთ, რომ ვიმოგზაუროთ ევროპაში uvizot. ეხლა რა არის ვიზა ლიბერალიზაცია და რას მოიცავს? ეს არის 6 თვის განმავლობაში 30 დღე შეგვიძლია შენგენის ქვეყნებში ვიმოგზაუროთ uvizot ჩვენი ბიომეტრიული ქართული პასპორტი. მოსახლეობა ქვემო ქართლში ცხოვრობს 424,956 ადამიანი. აქ ქართველების გარდა არის სხვა ეროვნების ხალხიც. ანუ რის მიხედვით ვაფასებთ პრეზენტაციებს, ანკა ჩამოთვალე კრიტერიუმები და შეაფასოთ. სტრუქტურა, თვალსაჩინოება, დიზაინი, შინაარსი და გამოსვლა. სტრუქტურაში რა იგულისხმება? სტრუქტურაში დავუწერე 5 ქულა, რადგან 5 წუთს არ გადააჭარბეს და სლაიდები ძარცე მეტია. თვალსაჩინოებაში 5 ქულა, რადგან მაღალი ხარისხის ილუსტრაციები აქვს და კვეთრი გამოსახულებით არის. დიზაინი 5 ქულა. ერთგვარი ბრძოლაში ვინ დაამარცხა? თურქსაც ვიკას. და თურქსელჩუკებმა ვინ დაამარცხეს? თავისუფლ თურქსელჩუკებმა ვინ დაამარცხეს? ვინ ებრძოდა თურქსელჩუკებს დიდი ხნის განმავლობაში და ბიზანტია. მარტო ბიზანტია? ბიზანტიაც კი ბატონო, სწორი. აი, მოკლედ ასეთ ისე ვიცით შორიდან, რომ საქართველოს ძლიერი სახელმწიფო იყო მე-12 საუკუნეში, მე-13 დასაწყისში. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, რატო დამარცხდა ეს ძლიერი სახელმწიფო ვიღაცა ველურებთან, ხო? და დავიწყეთ მიზეზების ჩამოწერა. როლოკაპიტის ჩვენის გამოკეთეთ ვერიკაში, ხო მიზეზები ჩამოწერეთ, რატო დამარცხდით ჩვენ მონღოლებს? მონღოლებს უნდა მარცხებოდა პროგრესი მონღოლებს პროგრესს აფერხებდნენ. სოფლიო პროგრესის შეჩერდება. ეს კაცი ასე თვის, ხო? ეს კაცი ვინ არის, გაიგია? ჰეგელი არ გაიგია? ეს იყო მე-18 საუკუნის ერთ-ერთი მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი ფილოსოფოსი. დაწერე როგორ მიდი წყალდიდობა. 1 წუთი ვაცადოთ დაწეროს. წყალდიდობა. კიდევ რა ვიცით ბავშვებო ესეთი და ტორნადო მიდი დაწერე მაგრამ. 1 წუთი ჩვენ თქვით სტიქიური მოვლენები. ხო არ გითქვია რომ დავახარისხოთ რაღაცა კატეგორიებად. ხო, თქვით სტიქიური მოვლენები. ტორნადო. კიდევ რა ვიცით თორნიკე? სეტყვა. მიდი დაწერე. მარიამს უნდა დაწერე, მოგას რომ ნახე. სეტყვა. კიდევ რა ვიცით ბავშვებო ასეთი იყო. ანუ ტორნადო, ხარბურბალა, სმერჩი ეს შეიძლება ერთი იმით აიფულისმოთ. აი, იყოს ტაიფუნი, დაუწერე მარიამ, ტაიფუნი უბრალოდ ჯერ არ ვიცი. ჩვენ რა არის ტაიფუნი? ვიცი. იცი? დიახ. კარგი. აბა ჩვენ ჩამოვწერეთ სხვადასხვა სტიქიური მოვლენა, მაგრამ ჩვენ ახლა შევისწავლეთ დედამიწის ერთი ყველაზე ძველი გარსი, ლითოსფერო. ლითოსფეროს რომელი მოვლენა უკავშირდება აი აქედან, აი ამ სტიქიებიდან. ხაზი გაუსვათ იმ მოვლენას, რომელიც მხოლოდ ლითოსფეროს უკავშირდება. ოჯახად ვინ მევა? მიდი აბა ანა შენ. აი ღე მარკერი და ხაზით გაუსვი და ანუ რომლებიც უკავშირდება ლითოსფეროს. სხვადასხვაი მას კლდეზვავი, პესვავი, ვულკანებიც, დიახ, ცუნამიც, მიწისძვრაც, ზვავი, და მეწყერი. მეწყერი. ყველაზე საშიში მიწისძვრები და ვულკანის ამოფრქვევა. ანუ აი მისი თავიდან აცილება არანაირად რო არ შეგვიძლია. ბატონო 1906 წელს სან-ფრანცისკოში ძლიერი მიწისძვრის გამო გაჩენილმა ხანძარმა თითქმის მთელი ქალაქი გადაწყვეტა და მოსახლეობა უსახლკაროდ დატოვა. ეს არის გადაღებული მურადის გუმებთან ძალიან ახლოს. მათ შორის
როცა დავდივით რაჭაში წინა წლებში გვიხარდა რომ ხაჯვარის მონაკვეთზე ეს ადგილი იყო ხელუხლებელი ყე არ იჩეხებოდა და არც შესაბამისად აქ სხვადასხვა ხელმძღვანელობა წარმოდგენილი ეს არის შაშან გადაგებული რომელმაც დაიწყეს უკვე ესე გადაღება ასე თქვა ის ჩეხვა შემდეგ მოყვა სხვა პრობლემები ანუ გვიმის დაზიანება შემდეგ ნიადაგის ეროზია კარტული წყლების ასე თქვა არხების შეცვლა მე გვიმის გამოშვება და ასე თქვა გვიმის ყდომა აი მოკლედ ვთქვა გვიმე შეიძლება მოკვდეს ანუ ჩვენ ისტორიულად ვთქვა ანუ ესეთი დაუდევარი ფაქტების მოქმედებით ეს მოიცავს არა მარტო ნახევრადას დამიჯერ მთელი შაორის ირგვლივ ტერიტორია აი გაჩეხილია და გამზადებულია ასე თქვა სამასალე მორები კიდე ერთი საყურადღებო ფაქტი სპელეოლოგიური საზოგადოება შეიქმნა საქართველოში რომელიც ასე ვთქვათ აქტიურად ვეწევით პროპაგანდას სპელეოლოგიის ჩვენ შევქმნით ჩვენი ლოგოც ასე ვთქვათ აი სიმბოლო მომეწონა ხამურები რობერტა ნუ ხამურების გაიხსნა გვიმე არ არის გვიმე აღსუსიტება ხამურასთან იქ გავიცი მკვლევარი ერთადერთი რა თქმა უნდა ბოშო ხამურებია ფორმაში რო ჩახერხეთ პირველი მოხსენებელი გახოთ მეათე ბ კლასის მოსწავლე გიორგი მაჭარაშვილი მისი თემა გახოთ დიდებული არმადა ვის მაშინ ესპანეთში იყო ფილიპე მეოვე რომელმაც გადაწყვიტა რომ შეეკრიბა მაშინვე ფლოტი შეგახსენებთ იმ ფაქტს რომ მომხდარა უკვე ლეპანტოს ბრძოლა სადაც ესპანეთისა და ზოგადად ევროპის გაერთიანებულმა ფლოტმა დაამარცხა სასტიკად ოსმალეთის ფლოტი და შესაბამისად უკვე ესპანეთი თავს გრძნობს რომ ეს არის ერთ-ერთი დომინანტი სახელმწიფო და მას ყველას უნდა დაუმტკიცოს მთელ სოფლიოში ყოველ შემთხვევაში ევროპაში რომ ის არის საუკეთესო და მას უკეთესი არანაირად არ არის ინგლისი ამიტომ რა თქმა უნდა ეს სულ მას თავიდანვე ამოძრავებდა და მიზეზი მიეცა მარიამ სტიუარტის სიკვდილი მოგესალმებით მაქვს პატივი დღეს წარმოვადგინე გაკვეთილი მეათე კლასის მოსწავლეებთან სამოქალაქო განათლებაში თემა არის ძალიან საინტერესო აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მე ქავატონინის გადაუხდი ძალიან დიდ მადლობას იმიტომ რომ თქვენ რაღაც გარკვეული შესავალი ჩემი გაკვეთილის წინ ფაქტიურად გააკეთეთ იმიტომ რომ შექმნით აქტიური მოქალაქის პორტრეტი ზოგადად იმ ადამიანის რომელიც 21 საუკუნისათვის არის ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს ჩვენც უნდა შევქმნათ პორტრეტი მაგრამ უნდა შევქმნათ ცოტა სხვა ტიპისა, სხვა ადამიანის პორტრეტი და ამას სასწრაფოდ ჩვენ თვითონ დაგანახავთ. რომლებიც ცვლიან სამყაროს. შენ ეძლევა საშუალება. გახდე ლიდერი. ნიკოლო მაკიაველი უსვამს იმას ხაზს, რომ მართველი უნდა ფიქრობდეს საკუთარ სურვილებზე და არა ქვეყნის კეთილდღეობაზე, აი ამ ფრაზიდან. და ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდად აქვს მართველი დახასიათებული, მაგრამ შეიძლება სხვა ბავშვებმა სხვანაირად ამოიღოს. კი ბატონო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა, საკმაოდ კარგად დეტალურად ასეთ განგიხილავს ერთ-ერთი თავი, რომელიც დავალებად ხონდათ მოცემული. და მე როგორც მივხვდი პირველ ნაწილში შენ რამდენადმე იმ ინფორმაციას გავუსვი ხაზი, რომელსაც არ ეთანხმებოდი, მეორე ნაწილში ბოლოსაც არ ეთანხმებოდი, მაგრამ სადღაც შუა ნაწილში გამოხატე შენი დადებითი დამოკიდებულება მაკიაველთან მიმართებაში. მეორე მნიშვნელოვანი რაც თქვენ ბრძანეთ, როგორ უნდა გადასცეს ეს პედაგოგმა, ხო? პედაგოგის თქვათ პორტრეტს თუ შევქმნით, შეიძლება ექიმის პორტრეტი შევქმნათ, ხო? თქვათ ქირურგი, რომელმაც ძალიან კარგად იცის ადამიანის ანატომია, მაგრამ არ იცის სკალპელი როგორ უნდა იხმაროს, არა? პედაგოგი, რომელმაც იცის ეს 4-ვე ციგნიერება, მაგრამ არ აქვს მეთოდები, როგორ გადასცეს ის. ანუ მეთოდური კომპეტენცია. მეორე არის მეთოდური კომპეტენცია, მეთოდები. მომკიდეთელი. ადე. რო დავდგე აქ. მე მაქვს უფლება, ხო? და კანონსაც არ ვარღვევ და აქედან წაგიკითხავთ ლექციას და გესაუბრები. თავისუფალი ვარ. ან თქვენ შეიძლება მითხრათ, რომ თავისუფლება არის, თქვათ, გამოთქვა საკუთარი აზრი, მაგრამ მე ხა დავდგები აქ და ვიყვირებ, ვირი ვარ და მყვირი ვარ. კანონს არ დავარღვევ, მაგრამ იტყვით, რომ ეს გიჟიქალი ვინ მოგვივიდა აქ, ხო? ესე იგი, ეს არის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თქვენ ბრძანებთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. პასუხისმგებლობა და თქვენ ბრძანეთ, რომ ზნეობრივი პასუხისმგებლობა ყველაზე დიდი ვთქვათ ჩარჩო
თავისუფლების კარგი გაგებით ჩარჩო. ეს არის ზნეობრივი პასუხისგებლობა. კითხვა ნომერი 1. თუ შეიძლება მე რო დავიწყებ კითხვას, მე გამოიტანეთ პასუხი და მინდა მადლობა უთხრა ჩვენს მერვე ეპოების მოსწავლეებს, რომლებიც აქტიურად გვეხმარებიან თამაშის ჩატარებაში. მისი მამა იყო ცნობილი რომაელი სარდალი. დედა იერუსალიმის პატრიარქის და. მას ბავშვობაში უამბეს ქრისტეს გვარდის მწყეთაში ყოფნის შესახებ, რის შემდეგაც მან გადაწყვიტა აუცილებლად მოინახულებინა ეს ქვეყანა, რაც საბოლოოდ მოახერხა კიდეც. დაასახელეთ ეს პიროვნება. დრო. ვან კითხვის ფორმულირებას მივხვდი, არ არის პირდაპირ. კარგი. აჰა. აუიტმაბობთ. ესე იგი ცოტა ადვილი კითხვები შევადგინე? ცოტა. არა. კარგი. კი ბატონო. პირველი კითხვის პასუხი არის, მე მგონი ყველა ეს არის წმინდა ნინო. კი ბატონო. კარგი. ქრისტიანობამდე მიცვალებულებს სხვადასხვა მდგომარეობით მარხავდნენ. სხვადასხვანაირად. ხოლო ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შემდეგ დღემდე მხოლოდ ასე, ანუ და ასე თქვა, თქვენ უნდა აღწეროთ ან დაასახელოთ ის პოზიცია, როგორც ასე თქვა, გამარხავენ ქრისტიანები მიცვალებულებს. ასე თქვა, მოკუმტულად და ასე შემდეგ, ხოლო ქრისტიანები შემოხვალთ გულაღმა. ანუ ნებისმიერი აზრობრივად სწორი პასუხი ჩაითვლება. 7 კითხვა მე-6 კლასი, მე-6 გ-კლასი 10 კითხვა, ხოლო მე-6 ბ-კლასი 12 კითხვა. გამარჯვებული გახდა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ კითხვები ნახეთ თქვენს რომ იყო საკმაოდ ასე თქვა შედგენილი უკვე რასადრობის სტილით, კარგია რომ რაღაცებს ხვდებით, აზროვნებთ. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა მერვე ემოების მოსწავლეებს დახმარებისთვის ყველას, რომლებიც ასე თქვა ეს მოემსახურნენ და დიდი მადლობა ნახვამდის კარგად ზარდობოდეთ. დიდი მადლობა მერვე ემოების. დიახ, როდესაც ჩვენთვის ავტორიტეტურ ადამიანებს ხვდებით, ყოველთვის გვებადება კითხვა, თუ რატომ აირჩიეს მათ თავისი პროფესია და თუ შეგიძლიათ რა გითხრათ ჩვენს რატომ აირჩიეს თავისი პროფესია და ამაში განხრა და რატომ აგრძელება მთელი ცხოვრება ამ საქმის კეთებას. ეხლა გითხრათ, იცით ცოტა ძნელია, მაგრამ როდესაც მე სკოლას ვამთავრებდი 39 წელს, 1939 წელს გამოცხადდა ოფიციალურად, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე გაიხსნა ხელოვნების სპეციალობა. და რამდენიმე ხანაკმა მე, ოთარ ჯაფარიძემ, გივიკი ღურაძემ, ნუგეშა მაღაშვილმა, რამდენიმე ჟურნალისტებამ დავაპირეთ ამ ისტორიის ფაკულტეტზე ამ სპეციალობით შეცვლა. სიმღერაშია. ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული პიროვნება, შემოვიდა აუდიტორიაში ახალგაზრდა შესანიშნავი გარეგნობის ძალიან დახვეწილი კაცი, რომელიც გვეკითხავდა საქართველოს ისტორიას. მაშინ რასაკვირველია ეროვნულ გრძნობებზე, მაგრამ მაინც ის გამახვილება არ იყო საჭირო, ის იყო საბჭოთა ქვეყანა, ერთი ქვეყანა, ყველა საბჭოთა მოქალაქეები ყავდა. მაგრამ აი ჩვენ იცით ქვეშეცნეულად გრძნობდით, რასაც ბატონი სიმონი გვედაპარაკებოდა, პირველ რიგში, ის არასოდეს ამას ხაზს უსვამდა, მაგრამ ისე მოხერხებულად და ისე დიპლომატიურად აკეთებდა ამას, რომ ჩვენ პირველ რიგში გვასწავლიდა სამშობლოს სიყვარულსა და თავისუფლებას. და ისე მოხერხებულად და დიპლომატიურად აკეთებდა ამას, რომ აუდიტორიაში, სადაც 100 სტუდენტი იყო და ვიდრე იყო კაცო არ იცის, არასოდეს ასე ვთქვათ,
საჩივარ იმასზე არ შესულა. თქვენი საყვარელი ნაშრომი რომელი იყო თუ შეგიძლიათ გამოყვათ ერთ-ერთი? ჩემი საყვარელი ნაშრომი? დიახ. იცით რა? საკუთარი ნაშრომი ყველა გიყვარს. მაგრამ როდესაც უკვე მე რამდენიმე წელიწადი გარკვეულ თემაზე ვიმუშავე, ეს იყო შუა საუკუნეების საქართველოს, ფეოდალური საქართველოს პოლიტიკური გაერთიანება და ვის დავიცავი სადოქტორო დისერტაციად. დაცვის შემდეგ მე შრომები შევკრიფე და გავაკეთე ერთი მონოგრაფია ფეოდალური საქართველოს პოლიტიკური გაერთიანება. აი მან ძალიან ბევრი ჩებია შეტანილი. კარგად შეარჩიეს, სხვათა შორის კარგად გააკეთეს და მე ძალიან მადლობელი ვარ მათი ამ წიგნის. ბავშვებს ხა ყველაზე მეტად ეს აინტერესებს. ეს არის დედა, ნინა მიქელაძე, აი დაათვალე. ეს არის ბებია. ეს არის ანეტა მიქელაძე, აი გადაეცა ბავშვებს და დაათვალე. აი ახლა გეტყვით. ეს არის მეორე ბებია, თავდგირიძე. მართა ეს იყო ძალიან პატარა რომ გაათხოვეს. 13 წლის და ბაბიკა ყვება ხოლმე, რომ ისო რა ქვია, რომ შევიდა ოჯახშიო დიდი ეზო იყო და თხა დაინახა და თხას გაეკიდა, იმდენად პატარა იყო. ეს ბებია, მამის დედა. გასულ სამშაბათს STV სტუდიას ესტუმრნენ IB-ის სექტორის ის მოსწავლეები, რომლებმაც 16-დან 22 იანვრის ჩათვლით მონაწილეობა მიიღეს იტალიაში, რომში გამართულ გაეროს მოდელირების კონფერენციაში. ჩვენი სიუჟეტი. A delegation of IB students from diploma program 11th grade and from NYP program 10th grade attended Italian Model United Nations in Rome in January 16th through 21st. The conference was a very important experience, I think, for our students. They gained a huge experience. They liked the conference, the activity, the simulation of United Nations, and I think they would like to share their experience and emotions with our school. Who will be the first? Azamat, will you say a couple of words about your experience? Okay, so my name is Azamat and I'm from 10th grade NYP, and that's one of my first year here in the European school. And the first thing I'm going to say about MUN that you need a huge support in order to go there, in order to present your views. And one of that support I got from this people that support me and that help me to behave more active there. And second is that MUN, where we talked about Model United Nations, was best experience in my life. So in these 4 days, I got more experience than in 4 years of my self-studying. And one thing that I'm thankful for this is that for European school, for my supervisor, that she provided us with this great opportunity to somehow view the world around us and also to increase our knowledge. So I think that MUN is the best way to improve yourself, to improve your talking, and to improve and to know what's going on in the world. So I think that's it. And I like the MUN conference because it was like the best part of my life here in the school.
Thanks. Thank you for that. Our students worked in 3 different committees: legal committee, social, humanitarian, and cultural committee, and UNESCO. And they worked on different topics, on different issues about asylum right, about LGBT rights in developing countries, and about preserving Syrian culture. So all the topics were very interesting and important. And what is the difference about this conference is that the students are promoting the position, not the personal position, but position of the country which they represent. So I think it was also something new for our students. I would like to ask Anna to share her experience with us. Yes, this was really an obstacle for me and for many other delegates of the conference, because my country, the country that I represented, was an Central African country, Chad, and the country's position towards LGBT people was quite aggressive. But in reality, I had to defend this aggressive position, and our positions, like my country's position and my personal opinion, did not match at all. So it was quite difficult to defend this position. But anyway, I managed to find the arguments to justify their position anyway. MUN is a very important conference, as it gives the opportunity to students to be aware of real issues, the world issues, but also it develops very important lifelong skills. And the students have to be very good communicators in order to become active delegates there. So I think Mariam will share her experience with us about this particular skill. Yeah, I would like to. So at first, you don't know what to do on MUN, so you're quite shy and you don't want to represent yourself because you are afraid of mistakes maybe. And on unmoderated caucus, I talked to my chairperson. She was a really good person, and she gave me some advices that be confident, no matter if you if you make mistakes. When you represent yourself, you will gain confidence. And I liked how she motivated me, and I was representing my country like mine. I was arguing with some people, and it feels like you are the part of the world, and you decide the problems what world is facing. And I think that my activeness there and gaining confidence led me to getting this honorable mention certificate, and that was really honored to get, and I'm really happy for it. I would like to add that 2 of our students, Azamat and Mariam, they both were awarded with certificate of honor, and this is a huge achievement because the participants, there were 3,000 delegates from 150 different schools, not only Italian schools but schools from many countries. So these 2 were distinguished as very successful students. So I'm proud of them, and I think the whole school will be proud of our students. The conference is very important because students collaborated with many foreign students, and they worked on issues, and also they built a friendship. I think Giga wants to comment on that. As mentioned before, there were 3,000 people in the entire event, and in each committee there was at least 50 students that are representing countries. And the main thing to bear in mind here is that everybody came here for the same reason as you did. They wanted to participate in this model in the United Nations. And because of this, you can really start a conversation with them, and all of them were really friendly. Plus, so when writing a resolution there, you have to create allies, which means you have to be friends with some other people, some other students, and that really builds a foundation for your friendship. I really believe that if I was to go back to Rome right now, many of them would still greet me, and I would still be able to hang out with them even today.
Giga, you are right. You really had an opportunity to build a friendship there with many students from different countries. I think organizers by purpose planned the conference in a way where the time was spent on academic simulations and on pleasure as well. I think you all enjoyed the delegates dance. Natalie, will you say a couple of words about delegates dance? So after hours of hard work at the conference, we had the pleasure to enjoy time at the delegate dance, which was very nice because we got the opportunity to meet our friends which we made at the conference, and we spent time with them, we danced and had really good time there. I think Ani would say a couple of words about cultural events. With attending this conference, we learned many important things and gained great academic experience. But besides it, we were in one of the most beautiful places in the whole world, Rome, where we visited Colosseum and Vatican sites, and of course we enjoyed delicious Italian food. Closing ceremony was also very emotional, and the people didn't want to leave the venue. They didn't want to say goodbye to each other. I think Azamat will comment on that. Okay, so again, I will say that everyone enjoyed this conference, and the worst part of this conference is not the beginning. That's the end, when you're friends with everyone, and after you don't want to leave because you found this balance between the work and between the pleasure. And the last day, the closing ceremony, I was giving a speech opposing the resolution. So I was standing in front of 3,000 people giving my speech in 1 minute. So I had to oppose the real huge amount of topics in 1 minute. It was hard, but it was easier when others, like all my friends and friends I made there, were supporting me. And after that, we just shared our contact numbers, Facebook, and now we're still keeping in touch. Now we're great friends, and still I got some messages, and people say that we can come up to their countries, visit their countries, and they're gonna host us. So we're not just gotten a knowledge and friendship, we got a new opportunity to visit another parts of the world. Participate at MUN already since we were returned. So many students addressed me personally. They told Azamat as well. The students were so happy when they shared the experience with others that I think this activity will become very popular in future in European school. Thank you for your attention. 14 იანვრიდან 20 მარტამდე ევროპულ სკოლას სტუმრობს ამერიკული კოლეჯ ბორდის წარმომადგენელი ბატონი ჯეფრი ჰოლოუეი. გთავაზობთ ინტერვიუს ბატონ ჯეფრისთან, რომელსაც ამერიკული ჰაი-სკულის მოსწავლე გიორგი იმნაშვილი უძღვება. Hello, my name is George Imnaishvili. I'm a 9th grade student of the School of American High School, and today I want to ask you some questions. What are your first impressions of Georgia? The people. I think that's the first thing I look at, is how friendly the people have been and welcome me coming to the country and getting to know somewhere that I've never been before. And so that has been a wonderful experience. I've gotten to see the city, and the staff event that the school put on my first week here was wonderful, to go out into the rural countryside and see kind of what a little bit more of Georgia looks like. What do you miss the most about United States? My family. So, long way away from home with my wife and my children, but they're used to me traveling, but every day, that's what I miss most about America. But thanks to technology, I can Skype with them every day and get to see what they look like. What do you think about Georgian cuisine or food? I'm still learning it all. I don't know any Georgian, so the staff have been good about helping me with the pronunciations of the food. But as far as taste-wise, it's been a wonderful experience. The different meats and the different cheeses, it's been very good. Can you tell us about your background while you worked in the U.S.? Sure. What I specialize in is more working with smaller schools, especially ones that want to advance and improve themselves. I've worked a lot with boarding schools, and so I really enjoy working on campuses where the students also live, because there's a whole different component to how to help them get along with each other,
But the components, whether it's a day school or a boarding school, is helping prepare them for moving into the next part of their life, which is college. And so my practice specializes a lot, not just in helping schools better themselves, like why they brought me here, but also working with individual students that say, I want help getting into this type of school, whether it's a high school. Some of the colleagues I work with, they specialize in college, but I specialize in high schoolers that want to go maybe to an American high school and help find the right school, whether it's based on your academic ability or based on your art ability or based on some schools are specialized for kids that have learning disabilities or maybe have other issues going on in their life. So I like finding the perfect school that fits that student. Do you have any kids? And if you have, can you tell us a bit about them? I have 3 children, girl, boy, girl. They're in 8th grade, 10th grade, and 12th grade. So Janae, Thorson, and Britta. Do your kids take any AP courses? They do. Much like here, students in America usually start taking AP courses around their 10th grade year. And so as a parent, I really try to help push and encourage them to achieve their best academic ability. And so we take a look at all the AP every year. My oldest daughter, Janae, is getting ready to graduate high school this year, and she'll be graduating with 10 AP courses. When you came to our school, what were the first impressions about our school? The first impression I get is looking at the passion that the teachers have. I've sat in many classrooms just to watch and observe and see how the teachers here teach the same and different from the American schools I've worked in. And I think the biggest thing that comes out is the passion that the teachers have. I have yet to be in a classroom where the teachers aren't smiling and talking with the students. And I think that is a wonderful thing. In the report that was generated, when schools become accredited, the people that came here and looked at your school found the same thing, that the passion for the teachers was probably one of the strongest pieces there in their high academic ability. What do you think that are strengths of our school? Strengths of your school? First being that one, that the teachers are passionate about teaching. The second part is for any of the students. I don't know if you've gone to the website for American High School. You can look at the biography of your teachers. You have teachers here with PhDs that are doing research for the government. You have probably some of the most qualified teachers in their fields that I've seen in many schools. So put those two together. A teacher with very, very good ability and that loves to teach the students. That's what's going to continue to drive American High School to be one of the top schools. What do you think about our students? The students, I haven't gotten to meet as many of them as I want to yet because I've been so involved with the teachers, but they've all been friendly. And so when I've been into the classrooms, the first thing they all welcome me. Even though a lot of them don't know, they know why I'm here, but they don't know exactly who I am. But they've all been welcoming to me. They've all been very polite. I sat in on the debate the other day and thoroughly enjoyed the students having the debate over freedom of speech. And so I see a lot of passion with the students mimicking the teachers in the classrooms where they didn't just sit there and take notes. They asked a very important question. That question is why? Why do things occur? And that's very important. You are here to help our school to improve, right? And how will you help American High School to improve? What projects are you working on right now? So the biggest project is a report was created when the school became accredited by Advanced Ed. In that report, there are several things that Advanced Ed made recommendations that the school could do to improve themselves. And then the school did their own report. And they said, here are the things that we think we need to do to be better. And so my biggest project right now is going through all those recommendations and working with the administrative team to complete those tasks. Some of them are very easy, create a report, implement a project. Some of them are a little bit longer term. And so we're taking every week, we take a couple of those activities that need to be completed and then saying who's going to do it, how are we going to do it, and we talk as a team, not as one person making up a decision. We talk as a team, how can we meet this activity and make it so that it improves the school? So my goal is to go through all 35 of the activities that the school has said they want to accomplish,
by next May. That is when the first report is due for the school accreditation review. And so the school is doing a very wise thing in doing this now. Some schools wait to the last minute, kind of like some students with their homework. Okay, the school isn't waiting till the day before the homework is due. The school is trying to work on accomplishing these things that's going to help them be a better school and make it a better place for you as the students. What are your recommendations to students who want to go to the United States to study there? Plan early. Start looking in 8th grade. Start looking in 9th grade. Not exactly what school you're going to be at, but have in your head, this is my goal. Because some people start thinking, well, I don't have to worry about college till I'm a junior or senior. And maybe they don't have as strong grades in their 9th grade year, or they don't do other extracurricular activities. So the number one thing is plan ahead and say, I want to go to college. What do I need to do? You know, I can't do as much this year, but let's start planning. Next is, as you're starting to look at school, especially for the sophomores, juniors, is don't look at a school just because of its name. Harvard, I keep hearing everyone say Harvard. Harvard's a great school. It's very hard to get into Harvard, okay? But Harvard isn't the best school in everything. And so besides looking at the name of the school, look at what do you want to do? Do you want to be an engineer? Do you want to be a doctor? Do you want to be a writer? Research the colleges based on who's best in those fields. Because Harvard's not number one in everything. There's schools around the nation that are number one in botany or number one in biology. If that's what you want to do, pick that school and also go visit. They all look good online. Okay, but you got to go see them. Do you have any specific that you'd like to see or do while you are in Georgia? I'm a golfer. So before I leave, I like to golf at least once in Georgia. And I went to a resort during the staff retreat and there was a golf course there. So I want to golf once before I leave Georgia. And maybe get out into the countryside again and see more of the small villages and get to know the people a little bit more. That's it. Thank you. Thank you. You were a wonderful interviewer. რამდენიმე დღის წინ ესტივის მოსწავლეებმა ლის ლეკვეიშიმო და ანა დიასამიძემ გადაიღეს გადაცემა ანა ლიზის მორიგი გამოშვება. გთავაზობთ ამ გადაცემას. Merry Christmas! მალე ახალი წელია. და ჩვენ ამისთვის მრავალგებრიელ კერს გასწავლით. რადგან ჩვენ მიყვარს კულინარიული ანალიზი. დღეს ჩვენ მოვამზადეთ შოკოლადის ბურთები. ამისათვის კი დაგჭირება ბანანი, პეჩენიები, თაფლი, შესქელებული რძე, იგივე ზღუშონი. პირველ რიგში უნდა ჩავყავით ცოტაოდენი პეჩენია ბლენდერში. როდესაც პეჩენია კარგად დაიფუშნება, უნდა გადავყაროთ ჯამში. და დავამატოთ შესქელებული რძე. მერე უნდა ჩავდოთ გაბრწყნილი ბანანი. და საბოლოოდ ყველაფერი ერთად უნდა ავლიოთ. შედეგად უნდა შევდოთ საყინულეში. შემდეგ უნდა მოვაცხადოთ ნუტელის კრემი. აი ესეთი გემრიელი გამოვიდა ჩვენი ბურთულები. გამარჯობა, მე ანა ვარ, მე ლიზი და ჩვენი შოუა კულინარიული ანალიზი. დღეს სულ ეს იყო. გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, ნახვამდის.